დღეს მნიშვნელოვანი დღეა საქართველოს შეიარაღებული ძალებისთვის, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ დღეს ჩვენ წარმოგვიდგენთ საქართველოს გენერალ შტაბის ახალ უფროს, ბატონ ირაკლის, რომელიც არის ძალიან გამოცდილი ოფიცერი, თქვენ ყველა იცნობთ, J3-ის ხელმძღვანელი იყო, ბევრ თქვენთან ერთად გაიარა საერთო კარიერა სამხედრო და ძალიან კარგი განათლება აქვს მიღებული, ისე როგორც თითოეულ თქვენგანს, ამერიკაში სწავლობდა, გერმანიაში სწავლობდა. ჩვენ ნამუშევარი გენშტაბში, მაგრამ ასევე ძალიან ბევრი აქვს ნამუშევარი კონკრეტულ სამხედრო მიმართულებებზე. არის დიპლომატიურ სამსახურში გამოცდილება მიღებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი გენშტაბისთვის. და ფიქრობთ, რომ ამ სიტუაციაში, როცა ჩვენ ყველანი ვცდილობთ, რომ სოლიდური გაგრძელება ქონოდა იმ საქმიანობას, რომელიც გენშტაბშია, ბატონ ირაკლი არის იდეალური კანდიდატურა და მე მივიღე გადაწყვეტილება სერიოზული ფიქრის შემდეგ, რომ სწორედ ის წარმოგვიდგინა ამ თანამდებობაზე. თქვენ იცით, რომ პრობლემები შეიქმნა გენშტაბის წინა უფროსთან დაკავშირებით, გი კანდიდატზე, გენერალ კანდიდატზესთან, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ. მეჩნიერ, რომ ეს გაუგებრობები მალე უნდა დასრულდეს და დასრულდება და ის ღირსეულ ადგილს დაიკავებს საქართველოს შეიარაღებულ ძალებში და დაუბრუნდება თავის საქმიანობას. მაგრამ ამ სიტუაციაში ჩვენ არ გვაქვს უფლება ავყვეთ ემოციებს, იმიტომ რომ შეიარაღებული ძალები დგას პოლიტიკური კონიუნქტურის მიღმა და დგას უფრო მაღლა, ვიდრე ნებისმიერი ჩვენგანის პიროვნება ან თუნდაც უსამართლოდ შექმნილი იურიდიული პრობლემები. ჩვენ ვერ გავაჩერებთ შეიარაღებული ძალების განვითარებას. ამიტომ მე მინდა თქვა, რომ ჩვენ ქონდა კონსტრუქციული ამ საკითხზე ურთიერთგაცვლა აზრის თავდაცვისთან. თავდაცვის სამინისტროს ზუსტად იგივე შეხედულება აქვს, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სვლა ნატოს მიმართულებით. ჩვენ ქონდა რამდენიმე ეტაპი, ჯერ კიდევ 2004 წლამდე დაიწყო ამერიკული პროგრამა შეიარაღებული ძალების აღჭურვის და გაცვლის. შემდეგ უკვე 2004 წლის შემდეგ შეიქმნა მთელი ინფრასტრუქტურა, რომელშიც ყველანი თქვენ მონაწილეობდით, ახალი სამხედრო ნაწილები, რეალურად საყოფაცხოვრების საკითხები, მატერიალური საკითხები, შეიარაღების საკითხები. თქვენ იცით, რომ იანვარში პრეზიდენტ ობამას მოელაპარაკეთ, რომ იქნება ახალი ეტაპი ჩვენი შეიარაღებული ძალების აღჭურვის და მართლაც ეს აღჭურვა შეეხება საჰაერო ძალებს, სახმელეთო დაცვას, ესე იგი ყველა იმ საკითხებს, რომელიც შეგვიძლია საზღვაო დაცვას, რომელიც ყველაზე მეტად არის საქართველოს აქტუალური. ესე იგი არ მხოლოდ უცხოური ოპერაციებისთვის ჩვენი ძალების მომზადებას, არამედ რეალურად ქვეყნის დასაცავად ყველა ნაბიჯის გადადგმას, იმისაც, რომ ქონდეს საქართველოს შეიარაღებული ძალები იყო აღჭურვილი. ეს არის ახალი ისტორიული ეტაპი ჩვენი თანამშრომლობის ამერიკასთან. აქედან გამომდინარე, როგორც არასდროს მნიშვნელოვანია, რომ თქვენც ყველანი ამაში მონაწილეობდეთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი არ გაჩერდეს. მე ფიქრობ, რომ ძალიან დიდი გამოცდილება დაგროვდა და ვამაყობ, რომ თქვენთან ერთად მივიღე ამ გამოცდილების დაგროვებაში მონაწილეობა ბოლო წლებში. მაგრამ ჩვენ ყველაფერი გვაქვს წინ. საქართველოს თავისუფლება გადარჩა ჩვენი შეიარაღებული ძალების გმირული წინააღმდეგობის გამო პირველ რიგში ამის გამო 2008 წელს. და მე ეს ძალიან კარგად ვიცი თქვენთან ერთად. და ჩვენ ხალხი უნდა მომავალშიც იყოს ჩვენი შეიარაღებული ძალების იმედად. ამ მხრივ დარწმუნებული ვარ, რომ ეს კურსი გაგრძელდება. მე ფიქრობ, რომ თუ კი რამე სირთულეები შეიქმნა ბოლო ხანებში, თუნდაც ნატოსთან მიმართებაში ჩვენ უნდა გადავლახოთ. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ გვეჭირა ყველა კოზირი ხელში შემდგომ წისვლის 1 ოქტომბრის შემდეგ თუნდაც. არაფერი არ არის შეუქცევადი. ჩვენ უნდა შევძლოთ ერთობლივი მუშაობით ამ კურსის გაგრძელება. 2014 წელს არის ჩიკაგოში ბორიგი უფროსორ ახალი გაფართოების სამიტი, როგორც ჩიკაგოში გადაწყდა და იმედია, რომ საქართველო ამ დროისთვის იქნება კარგ ფორმაში, რათა მოხდეს ნატოს გაფართოების შემდგომ ჯგუფში. მაგრამ ეს არის პირველ რიგში სამხედრო რეფორმის, ასევე პოლიტიკურ საკითხებთან ერთად სამხედრო რეფორმის შემდგომი გაგრძელების თემა. ამიტომ მე მინდა უსურო, როგორც გენშტაბის უფროსთა თითოეულ თქვენგანს, ასევე თავდაცვის მინისტრს ბატონ ირაკლის წარმატებები ამ მიმართულებით. ეხლა რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა პოლიტიკოსები ვართ და პოლიტიკოსები ამ შემთხვევაში
მეორადი ვარ იმასთან მიმართებაში, რაც არის თვითონ შეიარაღებული ძალების შიდა სტრუქტურა. როგორი მთავრობაც არ უნდა იყოს საქართველოში. იმ მიმართულებაში, როცა ხალხის მოწოდება არის, რომ ნატოზე კურსი უნდა გავაგრძელოთ, ქვეყნის დაცვაზე კურსი უნდა გავაგრძელოთ, ტერიტორიული მთლიანობა ჩვენთვის არის ხელშეუხებელი და წმინდა, შეიარაღებული ძალები უნდა იყოს პოლიტიკის მიღმა. და უნდა მუდმივად უწყვეთ განვითარების ხასადგეს. ასეთი იყო ჩემი კურსი ყოველთვის, თავიდანვე პირველი დღიდან და დარწმუნებული ვარ, ლოგიკურად ასეთი უნდა გაგრძელდეს ეს კურსი მომავალში. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ და თან გითხრათ, რომ ძართული პერიოდია და ძართული ფუნქცია. გისურვოთ წარმატება და ეკლი და ასე უსურვოთ თითოეულ თქვენგანს წარმატება და ბატონი ესწრო. ერთობლივი კონსულტაციების შედეგად შერჩეული შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელი ბუნებრივი არის პოზიტიური ნაბიჯი ჩვენი ერთობლივი. მე მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები არასდროს არ იქნება არავის ხელში პოლიტიკური თამაშის იარაღი. მიუხედავად პრემიერ-მინისტრ ივანიშვილის მთავრობის და ოპოზიციის განსხვავებული პოზიციებისა რიგ საკითხებზე, ქართული არმია, ქართული ჯარი არის ის, რასაც ორივე პოლიტიკური ძალა აფასებს. სიამაყით აფასებს და აუცილებლად ერთობლივად მოულით. მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში სწორედ იმ წარმატებაზე, რომელიც 1 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა მიაღწია და ჩვენ დაუმტკიცეთ ყველას, რომ ფუნდამენტალურად დემოკრატიული საზოგადოება ვართ, ამ წარმატებაზე უნდა ავაშენოთ ძლიერი გაერთიანებული სახელმწიფო და დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი ევროატლანტიკურ ოჯახში. ასე რომ ყველასთან ერთად მე კიდევ ერთხელ გილოცავთ იმას, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები უდრეკად მიდის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. ჩვენ ვიღავით რამდენიმე კვირის წინ ავღანეთში, მქონდა პოლკოვნიკ ბერიძესთან ერთად შეხვედრები ჩვენს ბატალიონებთან და ესეც არის ერთი ძალიან დიდი წვლილი, რომელიც ამ პატარა ქვეყანას საქართველოს გლობალურ უსაფრთხოებაში და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაში შეაქვთ. თქვენ ყველას იცნობთ აქ წარმოდგენილ ოფიცრებს. ჩვენი მთავარი ღირებულება დღეს სწორედ ის არის, რომ ჩვენ გვყავს უკვე საბრძოლო გამოცდილების მქონე და კარგი განათლების მქონე ოფიცრობა. და როგორც ითქვა, პოლიტიკის მიღმა სამხედრო შეიარაღებული ძალები. ამიტომ გისურვებთ წარმატებებს. მე როგორც სამოქალაქო თავდაცვის მინისტრი არაერთხელ მითქვამს თქვენთვის, რომ ვიქნები მუდმივად სადარაჯოზე, რომ თქვენ უზრუნველყოფილი იქნათ ყველაფრით, რათა ჩვენი თავდაცვისუნარიანობა იყოს ბოლომდე გამართული და უზრუნველყოფილი. და მნიშვნელოვანი დღეა დღეს იმითაც, რომ პოლიტიკური ძალები თანხმდებით, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები დგას ისევე როგორც სამართალდაცვითი სტრუქტურები, მთლიანად პოლიტიკის მიღმა და ჩვენ ავაშენებთ ძლიერ არმიას, რომელიც ძლიერი განვითარებული საქართველოს სადარაჯოზე იქნება.